ესები არაფერი არ არის. ევროპისკენ მე აიდავთან შვეიცარიაც არის. ევროპის მიმართულებით თბილისის აეროპორტში ყველა რეისი გადადებულია. საჰაერო მიმოსვლა 16 აპრილიდან ისლანდიაში ვულკანის ამოფრქვევის შემდეგ შეიზღუდა. ჰაერში გაფანტულმა ფერფლმა შესაძლოა თვითმფრინავის ძრავა დააზიანოს. გამგზავრების მსურველები აეროპორტში მხოლოდ სიახლეების შესატყობად მიდიან. ამსტერდამში მივფრინავ. დილის 5 საათიდან აქ ვარ და ველოდები რეისს. ჯერ მითხრეს პირველ საათზე აღდგება ფრენა, შემდეგ 4 საათზეო, მაგრამ ჯერ კიდევ არ ვიცი როდის გავფრინდები. შაბათს უნდა გავფრენილიყავი და დამიბარე სხვალისთვის, მაგრამ სხვა მიმართულებით თუ იქნებოდა ევროპისკენ, მინდოდა წავსულიყავი. ჯერ არ ეციან პასუხი არაფერი. არასკევამდე მინდა ყველა ვარიანტი ჩავედო შვილის გზაზე. ყველაზე მეტი ევროპული რეისი კომპანია აირზენას უნდა განეხორციელებინა. 70 დაგეგმილი რეისის ბილეთების უმრავლესობა უკვე გაყიდული ჰქონდა. გზავრებს ზუსტ ინფორმაციას ჯერჯერობით ვერ აძლევენ. ერთადერთი რასაც სთავაზობენ, ბილეთის თარიღის გადადების უფასო მომსახურებაა. ძირითადი მასა კითხულობს როდის გაფრინდება. უფრო ეგა ინტერესებს ვიდრე ბილეთების დაბრუნება. რო თქვა რომ აქ იყოს უამრავი ხალხი და მოითხოვოს თანხები, არა. ავიაკომპანიები ფრენას ამჯერად მხოლოდ თელ-ავივის, სტამბულის, კიევის, დონეცკისა და ხარკოვის მიმართულებით ახორციელებენ. რაოდენობით ზარალი მიაყენა გადადებულმა რეისმა ავიაკომპანიებს, ერთიან სატრანსპორტო ადმინისტრაციაში ჯერ ზუსტად არიციან. ზარალს ფრენის აღდგენის შემდეგ დაითვლიან. ზარალი აუცილებლად მიადგება ავიაკომპანიებს, მაგრამ ჯერჯერობით არ აქვს ჩვენ ინფორმაცია, რაოდენობით ზარალი მიადგება ჩვენს ავიაკომპანიებს. ეს არის კერძო სამართლის იურიდიული პირები, აქედან გამომდინარე კერძო სამართლის გადასაწყვეტია თავიანთი პრობლემები ეს კომპანიის და სახელმწიფოს მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ზარალიდან გამომდინარე დათანხმება გაუწიოს სახელმწიფოს. ჩვენთან არის კახეთის მხარეს, აღმოსავლეთ მხარეს და საქართველოს. ვულკანური ღრუბელი კავკასიონის ქედის გასწვრივ დღეს დილით 10 საათზე გამოჩნდა და კახეთის რეგიონამდე მიაღწია. სატრანსპორტო ადმინისტრაციის წარმომადგენლების ვარაუდით, ღრუბელი აზერბაიჯანის მიმართულებით მოძრაობს, რაც თბილისის აეროპორტს ფრენის აღდგენაში ხელს არ შეუშლის. სავარაუდოდ ევროპულ რეისებზე შეზღუდვები ხვალიდან მოიხსნება.